რაც მე მომწვიდეს საქართველოს. Მაგრამ ვერ მომწვიდეს, ხო ხედავთ, ვერ მომწვიდეს. Მეგობრებო, უმძიმესი ჟამი დაგვიდგა. გაპარტახებულია საქართველო, განადგურებულია საქართველო. ამ ჩინგისხანების, ამ ჯალალედინების, ამ თემურლენგების მიერ. ასეთი ყოფილა ჩვენი ისტორიული ბედი. ტანჯვა, ბრძოლა, გლოვა, მაგრამ ბოლოს მაინც გამარჯვება. Და საუკუნოდ კურთხეული იქნება მათი ხსენება. Უნდა იმას გავიმეორებ, რომ ჩვენი გზა, ჩვენი ისტორიული გზა, მუდამ ასეთი იყო. არაფერი ახალი დღეს არ ხდება, ასე იყო საუკუნეების განმავლობაში. ვინაიდან კარგია მუდამ ტრიანი ქართული ხალხური ანდაზა, მეგობრებოდა. ქართველი ერიც იმიტომ არის, ესოდენ მტრიანი, ცუდას რათ უნდა მტერობა, კარგია მუდამ მტრიანი. ამიტომ ვართ ყოველის მხრივ, წრეები და ყვავყორნებით გარემოცული, მაგრამ ისტორიაში როგორც გავარღვიეთ ყველა რკალი, როგორც დავავარცხეთ ყველა ბარბაროსები, კაცი ჭამიები, დღესაც ისე დავამარცხებ კაცი ჭამიებს.